ახლა მინდა შემოგთავაზოთ გავრცელებული ვიდეო, სადაც კომპანია თელმიკოს თანამშრომელი კურიოზულად ჩაერთო პირდაპირ ეთერში. ახლა ჩვენთან კონტაქტზე გამოდის კომპანია თელმიკოს კლიენტთა მომსახურების სამსახურის უფროსი თეა ნოზაძე. ქალბატონო თეა, მოგესალმებით, მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. პირდაპირ კითხავთ, გაძვირდა თუ არა ელექტროენერგიის გადასახადი? ელექტროენერგიის გადასახადი, მოგესალმებით, ელექტროენერგიის გადასახადი არ გაძვირებულა. რადგან ამ ვიდეოს საშუალებით მხოლოდ ვიცინეთ და დენის ტარიფთან დაკავშირებით სათანადო პასუხი ვერ მივიღეთ, გადავწყვიტეთ ხელახლა ჩავრთოთ ქალბატონი თეა და მივცეთ მეორე შანსი უფრო უკეთესად აგვიხსნას თუ რა ხდება. მოგესალმებით ქალბატონო თეა, როგორ ბრძანდებით? მოგესალმებით. როგორ ბრძანდებით? მე ბრძანდები კარგად. ქალბატონო თეა, დღეს ცოტა მოკლე ჩართვა გვექნება, იმიტომ რომ მერი არ მქონდეს მოკლე ჩართვა. 2012 წლიდან დღემდე, როგორც იცით, დენი 4-ჯერ გაძვირდა და თქვენ საყვარელ გაძვირებას ხო ვერ გაიხსენებდით. მოგესალმებით. დღევანდელი მონაცემებით დენი არ გაძვირებულა. როგორ გეკადრებათ? რას ლაპარაკობთ ქალბატონო თეა? თუ დენი ღირდა 23 თეთრი, ეხლა ღირს 26. პიცით, ეხლა ვერ გავიგე თქვენ კითხვას, მისვამ თუ 3 თეთრზე მეტი ლავებით. ქალბატონო თეა, ეს არის სერიოზული პრობლემა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ელექტროენერგიის დაზოგვის მიზნით ხალხს მოუწევს სახლში შუქის გამორთვა. აი მე კიდე თეთრი ვარ და არამიშავს რა, ცოტას ვანათებ და ვხედავ და სხვა რაკას. პიცით რა არის, პირადად მე ჩემი გამოცდილებიდან შემიძლია გითხრათ, რომ მე გადავინერგე ამისთვის ბუს გენი. და უკეთესად ხედავ ღამეც. ეს ძალიან ეფექტური აღმოჩნდა. უბრალოდ არის რაღაც გვერდითი მოვლენები, რომელიც აი დაუშვათ თაგვის ჭამისკენ მიჩდება სურვილი და არ მინდა ბავშვები შევაშინო ახლა, მაგრამ 60 გრადუსითაც ვატრიალებ თავს. ესე იგი, მინდა გითხრათ, რომ ეს გაძვირება, ქალბატონო თეა, შემდეგ სხვა რაღაცებსაც გააძვირებს, მაგალითად პურიც გაძვირდება. იცით, მე პურს არ ვყიდულობ საქართველოში, მინდა გითხრათ. და საერთოდ მოსახლეობა, ქართველი მოსახლეობა მინდა დავამშვიდო და ვუთხრა, რომ ენერგო კომპანია თელმირი. თელმირი თუ თელმიკო? თელმიკოს ჩვენ უბრალოდ მოფერებით ვეძახით. ოფიციალურად ეს არის კომპანია თელმირი. პასპორტში თელმირანი. და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ პრობლემები აღმოფხვრათ და იყოს ყველაფერი კარგად. თუ შეიძლება თქვენი თანამდებობა ამ ენერგო კომპანიაში რომ გითხრათ? მე გახლავართ კომპანია თელმიკოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი მოადგილე. თანაშემწე დამლაგებელი. ჭრით რადიატორებს, გავიტანთ რადიატორებს, ჩართვით ძველ რადიატორებს. ვიბარებ ბაბაც. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მინდა შეგახსენოთ, რომ კომპანია თელმიკოს წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი.